Ebit situația asta, dacă și rebit, mă gasenept, globalul rat, da. Sakartvelu și Ramdgomare oba, Dreis, Dilis, Monacem ebit, Trianat, Soplio și Asot Hmoc Kwekana și Aris, Ukeda, Pixirebuli, coronavirusul infecției Shemtkhoebi, Tada Sturebuli Gahlaft, Oras Ormozda Hutiatas, Ruas Ormozda Ati Shemtkhoeva, Akedan, Arkearo, Gamujam Telda, Ukeda Gaetzera, Otmozda Ruata Samde Adamiani, Magram Arisa Seve, Samtsuharot, Atiata Samde, Gardatsuale Bishemtkhoeva. Gergerobit, ratkma unda, absolut uric, și cu alaze metia cineci, otmociata se, magram zalian strafi tempit, imatepsi schwagan. Logorcu, care am odinu meger mogah senet, cineci, ahal șem tchoatara odinuba, radical uratariz, șem cirebuli, da, ganshoiobit, cineci zgan, cineci zgaret, guax, seriozuli, pandemia. Anu cineci zgaret, aris, ukoe, șem tchoata, titkmis, ori mesamede, da, akedan tsamqvania Europa, gansakutrebit Italia 51000 shemtkhovit, shemdeg aris Irani 18000, zalyan moimata Espanetshi 18000, aseve Germaniashi 15000, imateps seriozulat Amerikis Shertebul Shtatebshi 14000, Safrangetshi da ase shemdeg. Rats shekheba chvens kveqanas Sakartvelos, chven dges dilis monatsemebit, guaks 43 Dada Sturebuli, laboratorul Lat, Shemtkhoeva. Shemtkhoeva ta, umetesoba, kahlaut, importirebuli. Dres, anu, dres, mogexenebat, gushin konda 40 da dres daemata dilistvis. Sami Shemtkhoeva, kulevashia kidev. Ramodenime nimushi da, dres albat kidev gaitesteba daakhlobit asamde nimushi, sul kveqanashi 30 Ianuridan Mokolebuli, Gamokuleulia, Atas Samozda Cameti Shesadzlo, Shemtkhoeva, da, Kedan Rogorc Mogaxsenet, Ormozda Samshi, Dada Sturda, Coronavirusul Infekcija. Nishnolovani Arom, Sakarantino Zonepshi, Aris, Atas Huta Samozda Hutmeti Adamiani, da, Seve, Ikidan, da, Tvit Izolacidan, Uke Gamovida, As 91. Tvit izolaciași imqopeba jer kidev 1781 adamiani. Dgevandeli shekhvedra moeqo premier-ministrtan sazogadoebrivi jandatsvis ekspertebtan, rata ganxiluli iqopiliqo soret qvela is sakitxi tu sazogadoebrivi jandatsvis tvalsazrisit ra saketebs kveqana moxsenda. Expertebs gaviaret qvela sakitxi tu raketdeba prevenciis shekavebis epidemiis testirebis aktiuri identifitsirebis tvalsazrisit ramdenat es nabijebi rasas dges kveqana dgavs aris shesabamisobashi im saertashorizo rekomendatsiebtan rasats Rasat dres didi instituțiebi izlevian, ez gakhlav jamtelobis organizația, Amerikis davadebata kontrolis centri, Europis davadebata kontrolis centri, rogor vitvalisinebt chven gamotstilebas, Chinetisas, Samkhret Koreis, romelis aseve zarmatebuli magalitia, zogierti evropuli kveqnis, da shevjerdit mtelrik sakitkhebze. Ganxiluli ikna scenarebi, romelis shemushevebuli ikna jandatsvis sektoris mier, aseve damoukidebulat sazogadoebrivi jandatsvis ekspertebma tsarmoadgines tavianti khedva, egret tsodebuli matematikuri modelirebis, magalitebis, svadasva versiebi, epidemiis shesadzlo ganvitarebastan dakavshirebit chvens kveqanashi da iqo amis shesakheb diskusia. Ratkma unda chven shevjerdit mtel rik sakitkhebze, principuli Shetan Khmeba gakhlavt is ro rats dghemde kveqanam gadadga nabijebi khedlobashi maks infektsiis shekavebastan da epidemiis shekavebastan dakavshirebit rom es qvelaperi storia rom gansakutrebuli quradgheba unda gamakhvildes am shekavebis mekhanizmebis axsrulebaze da mis monitoringze tu ramdenat soret xorcieldeba axsruleba imis arasats tavroba dges
adgens, da recomandatsias, adzlevs mosakhleobas, mkhedelobashi maxes. Sasavlo protsesis shetspeta, frenebis shetspeta, mosakhleobis მთელი რიგი დაწესებულებების მუშაობის შეჩერება არის ეს სავაჭრო დაწესებულები თუ სხვა დაწესებულებები და ასე და შემდეგ და რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის მონიტორინგი რომ ეს ყველაფერი უნდა აღსრულდეს რამე თუ ეპიდემიის შეკავების მთავარი მექანიზმი გახლავთ სოციალური დისტანცირება ანუ სოციალური დისტანცირება იგივე ექსპერტების მიერ ჩაითვალა როგორც ყველაზე უფრო მძლავრი მექანიზმი ეპიდემიის შენელების და ეპიდემიის გავრცელების პრევენციის. ამავე დროს გავამახვილეთ ყურადღება ზოგადად ტესტირებაზე, თუ ვის უნდა ჩაუტარდეს ტესტირება, როგორ უნდა ჩაუტარდეს, მე მოგახსენეთ რომ დღეს უკვე ქვეყანაში გამოკვლეულია 1126 ნიმუში. Მოგახსენეთ რომ ჩვენ თავიდან ტესტირება რა თქმა უნდა დავიწყეთ ლუგარის ცენტრში თებერვლის დასაწყისში. Შემდეგ ბოლო ორი კვირაა უკვე მოვახდინეთ მისი დეცენტრალიზაცია და დღევანდელი რიცხვით ტესტირებას აწარმოებს დაავადებათა კონტროლის ცენტრის ქუთაისის და ბათუმის დეპარტამენტები, ასევე ცენტრალური ინფექციური სამამწყოფო და შევთანხმდით ექსპერტებთან ერთად, რომ მოხდეს უფრო მეტად განვრცობა, გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა ტესტირებაზე და რომ ტესტირების საშუალება იქნება ეს სწრაფი თუ ოქრო სტანდარტი ტესტირების, რომელსაც წარმოადგენს მოგეხსენებათ PCR ტექნოლოგია, რომ ხელმისაწვდომი იყოს უფრო ფართოდ კლინიკებისთვის და მოსახლეობისთვის. Ამასთან დაკავშირებით სახელმწიფო მუშაობს, მიმდინარეობს მოლაპარაკებები, მე რამოდენიმეჯერ მოგახსენეთ რომ ჩვენ იგივე დაავადებათა კონტროლის ცენტრს გვაქვს მარაგი ტესტებისა რომლითაც ვაწარმოებთ ამ რთული მოლეკულური ტექნოლოგიებით კვლევას არცერთ შემთხვევაში ტესტზე უარი არ თქმულა იქ სადაც საჭიროა და როდესაც ტესტირებისთვის მოთხოვნა ჯდება დღევანდელი შემთხვევის განსაზღვრის სტანდარტში და ყველას უტარდება ეს მაგრამ გასაგებია ჩემთვის რომ მოსახლეობისგან მოთხოვნა მეტია უფრო და ამასთან დაკავშირებით ინტენსიურად მუშაობთ რომ ქვეყანას გარდა PCR ტექნოლოგიებისა ჰქონდეს კიდევის ახალი რაც ყოველდღიურად ჩნდება სოფლიოში ეს გახლავთ სწრაფი ტესტები როგორც ანტიგენზე დამყარებული ისე ანტისხეულზე დამყარებული და ამასთან დაკავშირებით სერიოზული მუშაობა მიდის რომ სწრაფად იქნეს ქვეყანაში რეგისტრირებული და შემოტანილი ეს ტესტები ამ საკითხებზე იქნა მიღწეული კონსენსუსი ასევე დღეს დამსწრე ექსპერტებთან, მათ შორის რამოდენიმე კერძო ლაბორატორიის წარმომადგენლებთან და რა თქმა უნდა ჯანდაცვის სამინისტრო ყოველ მხრივ ხელშეუწყობს მათ რომ სწრაფი რეჟიმით მოხდეს მათი ქვეყანაში იმპორტირება, რომ კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ, რომ ისინი უფრო ხელმისაწვდომი გახდეს სამედიცინო ქსელში. ხაზს უსვავ, სამედიცინო ქსელში. Რამე თუ ტესტი გაკეთება, ტესტის გაკეთება ბევრ ქვეყანაში აიღეთ ამერიკის შეერთებული შტატები მაგალითად ექვემდებარება რეცეპტის გამოწერას, ანუ ტესტი ტარდება ექიმის რეცეპტის მიხედვით. Ანუ ტესტი უნდა ჩაუტარდეს მას, სადაც ექიმი, ვისაც ექიმი ჩათვლის საჭიროთ რომ უნდა გაიტესტოს. ხას უსვავ რომ დღეს საქართველოში არ ყოფილა არც ერთი შემთხვევა, სადაც საჭირო იყო ტესტის ჩატარება და არ ჩატარებულიყო და ამის რესურსი ქვეყანას აქვს. Მაგრამ ეს კიდე უფრო უნდა გაფართოვდეს და ამაზე დღეს ეს შეთანხმება მოხდა. Ამასთან დაკავშირებით მე ჩემს პირად აზრს მოგახსენებთ. მოგახსენებათ რომ საქართველოში სამედიცინო დაწესებულებების უმრავლესობა 80% გახლავთ კერძო.
და თავისთავად რა თქმა უნდა და მათ აქვს საკმაოდ კარგი ლაბორატორიები სადაც შეუძლიათ იქნება ეს PCR ტექნოლოგიაზე დამყარებული ანუ მოლეკულურ ტექნოლოგიებზე დამყარებული ტესტირება თუ სხვა სწრაფი ტესტების ჩატარება თავისუფლად შეუძლიათ მათ და რა თქმა უნდა ეს შესაძლებელია დღეს პრემიერ-მინისტრის მიერ იქნა მიცემული დავალება ჯანდაცვის სამინისტროზე რომ უნდა განისაზღვროს ფასი თქვათ და დადგინდეს ტესტირების ფასი რომელსაც სახელმწიფო უზრუნველყოფს, იმიტომ რომ ხას უსვამ ეპიდემიების დროს კომერციალიზაცია ტესტირებების არ ხდება და დღეს ჩვენ გვაქვს პანდემია მსოფლიოში. ამ დროს ყველაფერს თავის თავზე იღებს სახელმწიფო, რათა ადამიანებისთვის ის იყოს ფინანსურად ხელმისაწვდომი. ამიტომ განისაზღვრება ფასი ოპტიმალური, რაც არის დღეს ბაზარზე სწრაფი ტესტის ანტიგენზე დამყარებულის, ანტისხეულზე დამყარებულის, PCR-ის და შესაბამისად რა თქმა უნდა უფლება ექნება ყველას, ვისაც შეუძლია ამ ტესტირებების ჩატარება და რა თქმა უნდა ამას ანაზღაურებს შესაბამისი სახელმწიფო პროგრამა. მაგრამ ის რომ ვიღაცას მოუნდეს და მე კომერციალიზაციის მიზნით გავაკეთოთ, ეს კიდევ განსახილველი საკითხია. თუ ჩემ პირად მოსაზრებას მეკითხებით, მაშინ მე ალბათ ხარს არ დაუჭერდი დღეს კომერციალიზაციას კორონავირუსზე ტესტირებისა, იმიტომ რომ კორონავირუსული ინფექცია არის გლობალური გამოწვევა და ამას ჩვენ ერთად ვებრძვით და არა ვთქვათ მოგების მიზნით რომელიმე ლაბორატორია. Ხონდა ასეთი შემოთავაზება გარკვეულწილად, რომ მას შეუძლია დახმარება გაუწიოს შესაბამის უწყებებს, მათ შორის დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს, რომ დააკავშიროს ისინი მომწოდებლებთან ტესტების. დიდი მადლობა ბატონ გიორგის ამ შემოთავაზებისთვის. მე მეგონა რომ შემოგთავაზებდა რომ ტესტებს გვაჩუქებდა და ძალიან დიდ მადლობას გადაუხდიდი. იმიტომ რომ რამოდენიმე ახლა მე გვარს არ დავასახელებ, რამოდენიმე ადამიანმა შესწირა და გადმოგვცა ტესტიც და ასევე სხვათა შორის ფულადი სახსრებითაც დაეხმარა დაავადებათა კონტროლის ცენტრს, რომ ჩვენ ტესტები, რა თქმა უნდა, როცა ჩვენ მორჩებით და ეპიდემია ჩაქრება ქვეყანაში, ყველა მათგანს ჩვენ დიდ მადლობას სათითაოდ გადაუხდით. Დაკავშირება ნამდვილად არ გვჭირდება, იმიტომ რომ ყოველდღიურად ჩემთან შემოდის დაახლოებით საშუალოდ 10 კომპანიიდან მაინც შემოთავაზება ტესტების მოწოდებასთან დაკავშირებით და ჩვენი ლუგარის ცენტრის პერსონალი აანალიზებს და უკვე გაანალიზებულია, გადაცემული აქვს სამინისტროს, რადგან სამინისტრო აპირებს ცენტრალიზებულად მთელი რიგი ტესტების შეძენას. ასევე ჩვენ პირდაპირ გეტყვით, რომ პირდაპირი მოლაპარაკებები მიმდინარეობს ჩინეთთან, კორეასთან, რათა გარკვეული რაოდენობა და იცით, რომ გასულ კვირას ჩვენ ჩინეთმა ძალიან სერიოზული აპარატურა დონაციის სახით გვაჩუქა PCR ტექნოლოგიების და მომავალ კვირაში 1000 ტესტს უკვე ამ დახვეწილი ტექნოლოგიებისას გადმოგვცემს. ისე რომ ეს მუშაობა სერიოზულად მიმდინარეობს. ისე რომ ბატონი გიორგის მადლობა ამ ინფორმაციისთვის, მაგრამ ინფორმაცია ძალიან ბევრი გვაქვს. თუ მას შეუძლია პირადად დაგვეხმაროს და ტესტები, თქვათ, ჰუმანიტარული წესით გადასცეს ქვეყანას, ამაზე მხოლოდ მადლობელი ვიქნებით. და კიდევ ერთი ბოლო შეკითხვა ბატონამირან, გამოჯანმრთელებულ პაციენტებთან დაკავშირებით, დამატებით გვაქვს მოლოდინი ამ დღეებში საზოგადოებას. Თუ შეგიძლიათ ვითხრათ, რა ვითარება ამ მიმართულებით და როდის შეიძლება ველოდოთ მომდენო პაციენტების გაწერას? იცით ამ სტანდარტი, რაც არის გაწერასთან დაკავშირებით, რომ 24 საათში ზედიზედ ორჯერ ადამიანს PCR ტესტი, ანუ კორონავირუსზე ტესტი უნდა ქონდეს უარყოფითი. და მე ახლა ზუსტად არ მინდა რომ შევცდე, მაგრამ დარწმუნებული ვიყავით, რომ ამ მომავალ 3-4 დღეში ჩვენ გვეყოლებიან კიდევ გაჯანმრთელებული ადამიანები.